მაშასე ჩვენ მოვედით ფალიაშვილზე ფაიერვორკში, ავიღეთ შეკვეთა და ახლა გავემართებით შემკვეთთან. მივდივართ ნოცუბიძეზე, ფალიაშვილიდან ნოცუბიძეზე, ერთი ქუთაისელის ქუჩიდან მეორე ქუთაისელის ქუჩაზე მივდივარ მესამე ქუთაისელი და იქ ვინდა მხვდება ჯერ არ ვიცი. წავედით. ხოდა корпуси ყოფილა ეს სადარბაზო და რომელი სართული? მე-12. ლიფტის ფული გააქვს? არა. მე მაქვს 1-10 თეთრიანი, მაგრამ შემდეგ შეკვეთა რომ უფრო მაღლა იყოს. ამიტომ ფეხი დავიდე. წავ მე ვიცი მოკლე გზა. ასე სულელურად 5 თეთრი არ დამიზოგავს ცხოვრებაში. გამომართვი ეს. მადლობა. გამარჯობა. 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 შეკვეთა მოგიტანეთ. გამარჯობა. თქვენ ვართ კაცები ყვითლებში, ესე გადაწყდა რა? აჰა, ძალიან სასიამოვნოა. ხოდა, რაღაცა წავალოთ, ორ კაპიკს ვაკეთებთ და. აი თქვენი შეკვეთა არის აქ. ოღონდ. ოღონდ ერთი წინა დადება გვაქვს. უჩი არ თქვენი შეკვეთა და კიდე გვაქვს უყუთესი. შეგიძლიათ აირჩიოთ უყუთესი? აქ უკეთესი რამე იყოს. ან არ ვიცით რა იყოს. ოო, ეხლა ასე ფიქრობელი არ გავია ეს შეკვეთა. უყუთესი იყოს, მე რასაც უკეთა ხოლმე. იმედია იგარგავთ მომდანი. ანუ უყუთესი. იყოს უყუთესი. რეპტილიებზე ალერგია ხო არა გაქვთ? აუ, ყალე მომიხონდეთ მიღადავალი. ტორო! ესე თქვენ მოიგეთ კონვერტი. ეს არის კონვერტი, რომელიც დღესაც შეუკვეთეთ. სამჯერ შეგიძლიათ კიდე შეუკვეთეთ. უფასო. ვა, მაგარია. ძალიან დიდი მადლობა. დილოცავთ, გაგიმართლათ. გამიმართლა ნამდვილად. რა შეეხება თქვენ შეკვეთას? იქით ჭამოთ, ხო? ესეც თქვენ. კარგად წანდებოდი. წავედით. მადლობა ძალიან. გო, ჩემი საუკეთესო მეგობარია. გაიხარეთ. პიტა ფრეში ვარ. პიტა ფრეში ძერ არ გვაქვს ნამუშევარი რა. არა, არც გასინჯული არა გვაქვს. აა ხო და რა უქნათ? შენაკ დამელოდე რამე ინციდენტი რო არ მოხდეს. მე ახლა ვე გამოვა. ისე მაინც დავინახავ რა. კაი, მიდი მაშინ შენ შეიძლება მე დაგელოდე. დაუკარგეთ დათო. წავალ მივხედავ მართლა თორე. ჩამიკედა. ჩო გამი. ჩვენი შეკვეთა მზად არის? იახლა და ხანდახან ფიქრობ ნეტეს 5 ვიყო, რაც ამაში საჭმელი ჩადის. ბინდდება და მოведით დანიშნულების ადგილას, უნდა მოვასწროთ ეს არის დაბინდებამდე, იმიტომ რომ დაბინდებამდე ადგილი. ამის ბრძანებლები ხო ისინი არიან. და ეხა ისინი გამოდიან. წავედით, პირველივე სართული არის აქ. გამარჯობა. გამარჯობა. გლოვო თქვენგან გამარჯობა. გლოვო თქვენ გამოიძახეთ. გამოიძახეთ, გამოიძახეთ. ჩვენ ვართ სუპერ გლოვო ფაქტიურად რა. მომეცი, ნუ გეჩირია მე საჭმენ ჯერ არ გამოვარდები ამ ბავშვებს. ჩვენ გვაქვს ესეთი წინადადება. ეს ყუთით მოვიტანეთ თქვენი შეკვეთა? დიახ. მაგრამ გვაქვს უყუთესიც. მოკლედ, შეიძლება ესეც დაგრჩეთ და ისიც მიიღოთ. აი, ეგ შეიძლება ეს მე დამჩეს და თქვენის მიიღოთ. ირაკლი ყველა ვარიანტი დაზარალებული. რომენ? აი, უხუთესი საინტერესოდ გამოიყურება და რაც არის ირაკლი. დარწმუნებული. ესა მე გავალ და მე გახსენე. აი, აი. შიგნით არის პატარა ჩილიმი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს უნდა მიირთვათ აღმოსავლურ ცეკვებთან ერთად. აბა სად დავსხდეთ ეს რომ მივირთვათ აბა? დათო მივირთვათ არა, მიირთვან. აი ნახე როგორ გაშალეს უფრა. კაცი ამ მისამართ სულ მეავიღებ. აი არსებობ. უძნები არა? ამასთან ერთად მიიწმევა. ეს თქვენი. ეს თავიდანვე ესე დააპროექტე. ვიდოდი ზადებ დაგვით. იმებაი კატობი ზატო თუ გადაცდებოდი.
მეორე ვერსია გვაქვს დათოცეკავდა, მაგრამ მაინც ეს ვარჩიე. აი მართლა ბოლომდე მეგონა თქვენგან ერთ-ერთი ნამდვილიყო და ეს ცეკვა მართლა გეუნებია. მართლა. და ეს მეგეგონე. თავი. დავტო. კარტოფილი წამოიზე. ამათ კარტოფილი არ გაახსენდებათ ეხლა. ახლა ჩვენ ვართ ავესთან და სტრაფად ვილაპარაკებ, იმიტომ რომ წამალი უნდა მივუტანოთ ადამიანს და გველოდება. კარგი ბიჭო, ერთ-ერთი შენი შუბლი მაჩვენე. არა, თუ რამე არ ვაქავართ რა. ბარე? ხო, დაბალი გაქვს, წამო, არაფერი არ გინდა. ნობა, იორგი, შენ. ო. მოკლედ, მე და გიორგი კაცებმა ყვითლებში 9 ზღვა და 9 მთა გადავლახეთ. შევებრძოლეთ დრაკონს, გველეშაპს, დევებს და მოვადექით მიუდგომელ ფალიაშვილის ქუჩას. ავიდეთ მესამე სართულზე და მივიტანოთ ის ორგანიზმის მოვლის საშუალებები და მედიკამენტები. კი, და უყუთესი. ორჯერ უნდა დარეკო. ხო, პოსტალიონი მხოლოდ ორჯერ ეკავს. აჰა. აქ ნანახი. არა, მაგრამ დაკითხულება. გამარჯობა. გამარჯობა. გლოვა თქვენ გამოიძახეთ? დი. შედი, ნუ აბნევ ადამიანს. გამარჯობა. მოკლედ, ჩვენ მოვიტანეთ თქვენი შეკვეთა ავერსიდან ამ ყუთშია, თუმცა გიორგი საერთოდ თქვენთან ერთი პატარა წინადადება. თუ თქვენ აირჩევთ უყუთეს, მაშინ მიიღებთ აქ რაც დევს. აქ შეიძლება იყოს ბევრად უკეთესი რამე, ან შეიძლება უარესი. მე მირჩევნია ჩემი შეკვეთა. ოჯახის უფროსი რომელი ხო? ეხლა მე რო ის თქვა? ჩვენ რო წავალთ აკამბავი დატრიალდება? აი. კარგი, უყუთესი. რა? თქვენ მოიგეთ ძალიან სერიოზული წვეულება. ოპ. სერიოზული წვეულება დავდეთ, გიო. კი, კი, ცოტა ყურებით. ეხაც მიწვის. და ბაბურაჯიგარი გამოდგა რა, მაგრამ იცეკვა. ბოლოს ვეღარს უნთქავდა, ხო, რაღაცა უჭირდა. ხო, ძალიან დიდხანს იცეკვა, სანამ სასტრაფო მარ გააჩერა. აი, დროზე რომ მოვიდნენ, კაი, ეს კაცო. კაი, წავედით, ამას შენ წამოიღებ, ხო, კაი, ჯიგარი ხარ.